გამარჯობა, მეგობრებო. მე და ირაკლი მივდივართ პაემანზე. შეიძლებოდა გვეთქვა, მაგრამ არ მივდივართ. როგორ გაეცინა? რა იყო? წამიყვანე ერთხელ პაემანზე. ჩემი ენით რო გითხრა, მოკლედ მივდივართ ბაზარში რაღაცებს საყიდლად მეტროსთან. ბავშვები დავტოვეთ. რაღაც პატარა საქმეები გვაქვს. იმედია მალე მოვრჩებით, მალე დავამთავრებთ. იმიტომ რომ ცოტა ცივა. ცოტა ცივა. ჩავჯდეთ ჩვენს მწვანე პიპიაში. მე მოუწი ესეც აღნიშნოს მეთქი. ეს შენ მიწიე მას ეს თეონას გამო. ცოტა კომფორტულად ისხდნენ. დაგვიმთავრდა გოჭუნა საკვები, ირაკლის რაღაც აქვს საყიდი. მე რა მაქვს საყიდი? მაისურები არ გინდა? აა, ხო, რა ვიცი, კი მინდა, მაგრამ ერთი ორი ცალი მაინც ყიდე. მე პუდრა მინდა სახის. მოკლედ და კიდე არ ვიცი, მინდა ვნახო კამილასთვის საჩუქარი. საახალწლოდ. მაგრამ ნუ არ ვიცი, რა ვიყიდო ისიც არ ვიცი. ვიცი რომ კამილა არ უყურებს ჩემს ვიდეოს, ასე რომ შემიძლია თამამად ვისაუბრო. თან უკვე სიმართლე რომ გითხრათ, დიდად არც ჯერათ უკვე. ასე რომ მაგათთვის მთავარია საჩუქარი მიიღო. დაჟე თელავი მოლშიც იხსნება კინოთეატრი და ჩვენთან გლდანში კინოთეატრი არ არის. ჩვენთან სადაც კი იყო ყველაფერი დაკეტეს და ეგ იქ არაბების ისა ოფისი გახსნეს იმ უგამ მშვენიერი შენობა იყო როგორ შეიძლება სად არის არაბების ოფისი? აი კინოთეატრი რუსთაველი რო იყო იქ ხო ამ არაბული კომპანიის ოფისია ეს რომ მას უნდა რომელსაც გადასცეს ეს მიწა. და ერთი ამბავი რო ადეხებდა. მანთ არის მაგათი მთავარი ოფისი გახსნა. როგორ შეიძლებოდა მაგ შენობის ისე დაიხსნა. ისტორიული შენობა არის რა. მაგრამ ჩვენთან დაუშვათ ეხლა გლდანზე ვამბობდი მე. გლდანშიც იყო მშვენიერი კინოთეატრი იყო, იქ პატარა და მუშაობდა კიდევაც და დავდიოდით და დაკეტეს და მერე რაღაცა ტოტალიზატორი თუ რაღაცა გახსნეს. იქ მერე იმანაც არ იმუშავა, ეხლა ტყუილა არის მე მგონი ის შენობა. ამხელა ხო, ეხლა შეიძლებოდა ამხელა გლდანისთვის ასე კინოთეატრის გარეშე. ესეთი კაი ის იყო კინო ახალი გარემონტებული შიგნიდან კარგი კინოთეატრი იყო, მე ვარ იქ ნამყოფი რამდენჯერმე. ძალიან კარგად იმუშავებდა, აი ძალიან. ეხლა ისეთი დიდი დარბაზები არ იყო, როგორც კინოთეატრი რუსთაველში იყო, შედარებით უფრო პატარა, მაგრამ კარგი კომფორტული ახალი იმით სკამებით და იმით სტერეო სისტემით. ანუ ძალიან კარგი. შევიყავით მე და შენ, ხო? კი, როგორ არა, რამდენჯერ მივიყავით. მე და შენ ერთად, ხო. დაჟე მე მგონი მოვასწარით ბავშვებთან ერთადაც ერთხელ წასვლა და მე ბავშვებთან ერთად მართლა არ ერთხელ ვიყავით კი ბავშვებთან ერთად. რაღაცა მიჭირს ისეთი რაღაცები მავიწყდება ხოლმე, რაც ბავშვებსაც კი ახსოვს და მე მავიწყდება ხოლმე. ბავშვებთან ერთად მართლა არ მახსოვს. ჩვენ რო ერთად ვიყავით, ეგ მახსოვს. პირდაპირ უნდა წახვიდე, ხო? ხო, მეტროსკენ არ ჩავდივარ. აუ მართლა არ ვიცი რა ვაჩუქო ამ ბავშვს აზე არა ვარ, ან ჭიდაში ხო არ შევიდეთ, ანუ არ ვიცი სად აზე არა ვარ, რა უნდა ვიყიდო. რა ვიცი, აი ეს მე რაც გაჩვენე, ეს ძალიან კაი იქნებოდა, მაგრამ რა ამბავია მართლა. რაღაცა მოზაიკა ვნახეთ ლეგოს ვარიანტში, რომელიც ტელეფონით აპლიკაციას აყენებ და ნებისმიერი სურათს ატვირთავ და იმას შეგიძლია ხო ააწყო იმ ლეგოს პატია-პატია კუბიკებით სხვადასხვა ფერის. და გამოდის ჩვეულებრივი სურათი, ანუ სახე ან რაღაც, რა ვიცი, რაც გინდა სურათზე, რაც ხატია, იგივე გამოვა, ტელეფონის აპლიკაცია გაჩვენებს, სად რა ფერი უნდა დაალაგო და გამოდის ჩვეულებრივი სურათი. და Wildberries-ზე ვნახე მაგ და გვარი, ზუსტად მაგ ფირმის ის მოზაიკა რო გამოვიწერო მეთქი და დამიწერა 200-დან 300 ლარამდე. აა ძალიან უსაშველო ფასია, ასე რომ გადავწყვიტეთ, რომ არა. რა ვიცი, ვნახავ რამეს, მაგრამ რა არ ვიცი, მე თვითონაც არ ვიცი რა ვნახო, აზე არა ვარ. რა ვიცი, გავიაროთ ერთად და იქნება მოგვეწონოს რამე. ირაკლიმ სასაცილო წარწერა დაინახა და აბა მოდით ვნახოთ ერთად. შემიძლია ეხლა გითხრათ, მაგრამ მერე უფრო სასაცილო იქნება, რო წავიკითხავთ, მოიცადეთ. დაიძრება ეხლა.. მანამდე კომენტარებში დაწერონ ვის რა ვერსია აქვს. მანამდე რა სასაცილო წარწერა დაკავშირებული ეს სახელწოდება. თქვენი ვარიანტები. რა სასაცილო წარწერა ვნახეთ, აბა კომენტარებში დაწერეთ. აბა, აბა, აბა. არ არის ძალიან მაინც და მაინც გაფორმებული ჯერ აქაურობა, რა ნაძვისხებიც არ ჩანს. აი აქ შეეძლოთ დაედგათ ნაძვისხე. იქით არის უკან ერთი ნაძვისხე, მაგრამ იქ არის ერთი ნაძვისხე უკან, მაგრამ მაინც და მაინც ძალიან სუპერი არ არის. მაგრამ მაინც ახალი წელი არ იგრძნობა სანამ თოვლი არ არის. აი არ არის თოვლი და მგონია რა ვიცი სექტემბერია თქო აი. არც იქნება. ვერ აღვითქვამ აი ახალ წელს რო თუ არ არის თოვლი, თოვლი მინდა თოვლი. ვლადიკავკაზში თუ არის ჩვენთან რატო არ არის? განა რაღა იქიდან იქამდე. ოი. აი რატო რა ჩემი ბრალია? მე დავარღვიე, მე გადავდიოდი, მწვანე იყო ჩვეულებრივად. მწვანეზე გადადიოდი და მერე გაიჭედა მოძრაობა და ზებრაზე მწვანე აგენთო და პატრულმა გაგაჯარიმა. აი მეგობრებო, შაურმანიაკი. ვინ არის შაურმანიაკი? აბა კომენტარებში დამიწერეთ. ვის უყვარს შაურმა როგორც ჩვენ? ჩემი ბავშვები გიждდებიან. შაურმანიაკი მეგობრებო. შაურმანიაკი. ახმეტელის მეტროსთან მდებარეობს. უფასო რეკლამა. ასეთი, აი ნაძვისხეებიც იყიდება უკვე ძალიან, ძალიან ბევრი, სხვათა შორის თევნას რო უნდა და წითელგირჩებიანი მასეთიც არის. ნეტა ფასები, მაგრამ აი მე უსინდისობის დონეს შეხედე, 4 ლარი გახადეს პარკინგი. 3 ლარი არ ეყოდ, 4 ლარი გახადეს. 4 ლარი მეგობრებო. ანუ 4 ლარიდან, 4 ლარიდან, ხო, მერე ემატება ერთი საათი მინიმუმ 4 ლარი. აი ნამუსიც ხო კარგი საქონელია რა. რა გჭირთ ხალხო, კარგი რა მართლა რა გაღორება არის ეს, რა არის რა. აქედან დავიღო? ხო. დედა, ნუ 4 ლარი პროსტა რა. აი ეს უბრალოდ ზოომაღაზია, მეტი არსად არ არის, თორე 4 ლარი კი არა ის. აი ეს უკან უნდა ჩავაბაროთ მერე. так, რა რაც არის. აბა ბა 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 დავდეთ. აი იქით შეიძლება. ნუ, ადგილები არის ამჯერად. ნუ 4 ლარი გახადეს და იქნება. წამოდი ერთი. Какие подготовленные эти ბაზრის ხალხიც გადარიცხვაზე. ნუ ეს მე მგონი კოვიდის მერე უკვე ისა გადარიცხვა, გადარიცხვა გვაქვსო ჩვენცო. ან იქება ბიბლუსში, რა ვიცი. ბიბლუსში არ მგონია რა რა სორტიმენტი უნდა იყოს ბიბლუსში. მინისოში. შევიდეთ თუ გინდა ხა, მაგრამ რაღაც მეჭება მე რო. Да я понятия не имею вообще, რა ვაჩუქო ისიც არ ვიცი. ოხ, 100 ლარი, 600 ლარი. აუ ეს ლამაზია. ეს ძალიან ლამაზია. სილიკონის ნაძვის. აი რა ვიცი რა შეიძლება რა ვაჩუქოთ. ეგეთ შარი არ გინდა ჩამოგიდო დღის და. დისკაშარ. ბავშვებს კი გავსწორდებთ. რა უნდა აჩუქოს კაცს? არ ვიცი აქ რა. უკვე იმას აქშია რომ აი სამაგიდო არაფერი. ვერ გაიგებ ვერაფერს რა. სამაგიდო თამაშები კი არის, მაგრამ ეგ არაა სამაგიდო თამაში. ეს რა არის? აი ესეთი ისე 8 პლუს. ნაბორი იმგენით. ეგეთებიც ქონდა. ეს ტიპო რაღაცა იმეებს აკეთებ. პონებს რაღაცებს. Пазлы. Пазлы тоже ей нравится вообще-то, მაგრამ პაზლი რა საჩუქარია. ერთხელ რაღაც ყავს და всё. არა, უყვარს სხვათა შორის პაზლები. ნახე რა საყვარელია და რა ლამაზია. ძალიან ძნელია საწყობია. ირაკლი კოსმოსურ სტიქიაშია. ხო ეხლა მე რო ყოფილიყავი რამდენი მე რო ყოფილიყავი ბავშვი. სიესო. მე რო ყოფილიყავი ბავშვი. 40 ლარის პაზლი. არა, არა ეს. არ ვიცი, ვერ გავიგე, რა უნდა აჩუქო. დედამიწა, ამბეგვარი რაღაცა გვაქვს.. მზარეული რო უნდა რომ გახდეს, აი, დავუშვათ. ციხესიმაგრე. ესეც სამაგიდო ისაა. ხო და სამაგიდო ხო? ასაკს შეხედე რა წერია. 30 რა წერია? უკან ეწერება თქო შეხედე. აა, მეთქი დაინახე უკვე და მეხუმრები. არა, კითხულობ, მაინტერესებს. არა წერია თითქოს და. წესით უნდა ეწერო. სამ წლამდე ასაკი რო. წლამდე? არ არის შეიძლება სამ ალბათ. წლამდე ასაკი ხო. აქაც სამ წლამდე არ არის. აი ესეც რაღაც სამაგიდოა. პერსონა, სამაგიდო თამაში. ნუ ეს არის დაახლოებით იგივე რაც არის ხო, მენეჯერი. მაგრამ ნუ ის რა არის? ეს რადიო. დუმაი. არ ვიცი, მე არ მომდის არაფერი ვაფშე არ. რამე რო დაგვინახო ისეთი რო აი თქვა რო თქვა, აა გამოვატარა. ნუ არის სამაგიდო თამაშები, მაგრამ რა ვიცი, მოეწონება ამან. აი მე რაღაცა let me guess, აბა გამოიცანი. I know, I know, I know. მე ვფიქრობ, რომ ამით ახლა ნამდვილად არ ახფრთოვანდება ასე. ხო და აბა რით ახფრთოვანდება? ყველაფერი აქვს. თვითონ როგორც ამბობს, ყველაფერი მაქვს. აქ უკვე ისეც არაფერი აღარ არის. არ არის და წავედი. წამოდიხარ. Hello. აქედან გასვლა არ შეიძლება წესით, მაგრამ კაი გავიდა. ამ გასცეს როგორ არანე. იქით, უკან არის, უკან იქით ბოლოში. კი, კასა დამონდიდა. აი, ტანსაცმლის მაღაზიის დასაწყისში. აა, ჯიგუბესი დაიდგა. ანუ ახლა ჩვენ დავარღვიეთ წესები. დავარღვიეთ წესები. იმედია არ დაგვაჯარებთ წესებს. ტურურუ ტურურუ ტურურურუ რა ვაჩუქოთ ბავშვებსო, არ ვიცითო. უფროს ვიცით რა ვაჩუქოთ, პატარას არ ვიცით. ისიც თავისით გამოთქვა. აზრი თორე მაგასაც ვერ მიხვდებოდით სავარაუდოდ. იზეზევით, ხო? ტანსაცმელიც დიდად რა ვიცი მე, რამე კაბად შეიძლებოდა დავუშვათ, მაგრამ მერე მეორემ რა დააშავა. მაშინ იმასაც ტანსაცმელი დააჩუქოთ. იმას იმას კაბები არ უყვარს, მაგრამ არა, იმას ისეთ რაღაცას აჩუქებ, რომ თვითონ შეიკერავს ეს რაღაც. ეს იყო საიდუმლო, რატომ გაამხელე? კიდე ერთი ზემოთ, კიდე ერთი ზემოთ. კიდე ერთი ზემოთ. ჭიტაში შევიაროთ. არ ვიცი რა დაგვხდება აზრი არა ვარ, მაგრამ ნუ შევიაროთ. რას ვეძებთ ისიც არ ვიცით. აა, ანუ ამ რაღაც კიდე. კიდე და იმიტომ არ შეიწუხა თავი. აი, ეს ხორჭის კამებია. ეს კამები. აი, ეგეთებიც უკვე 1000 ნაირი ჰქონდა.. ეს მე არ ვიცი, მე თვითონ მაგით. ხო და აბა რა არის მაშინ ამ მასაკისთვის რა, ერთი მითხარით. Брелокები. Может, опять какой-нибудь лего? Она лего-то любит, Мара. Сколько лет подряд можно дарить лего? მარიამის ჩანთას. მოკლედ დავუკვე მაგას. აი ეს მოუქრობა მარიამის ჩანთას. ეგეც რაღაცა პაზლი ფერადი, უნდა აწყო და ფერადი იქნება. ირაკლი, რა სახე გაქვს? მაშინ ამირჩიე შენ თვითონ, მე არ ვიცი არაფერი. მოდი მიკროსკოპი არ მინდა ვაჩუქ. აი მე ირაკლისთვის კი არ ვყიდულობთ საჩუქარს, ვყიდულობთ კამილასთვის. არა ირაკლისთვის. მაგალითად მიყიდეს და ისეთი სიამოვნებით ვათვალიერებდი რაღაცეებს. სისხლს, არ მოეწონება. საკუთარს. აი მე არ გვინდა, მადლობა. კი, კიდე რაღაცა იმგენს ის It's not for you, it's for girl, for your daughter. და ბავშვისთვის რატო? No. აბა ეს რა არის? Unlocking. რაღაცა ტაქსები. Телескоп, конечно, хорошо, но не то. პაზლებია სულ. Гигантская игра. А, типа, переходить. То же самое, опять же. Совсем. А. 2, 4, მეთქი წელი. უთამაში. Из что имени. Нет, это совсем просто бродилка. Ну понятно, да. ნუ მენეჯერი მერე უფრო ძნელია მერე, მენეჯერი ძალიან ძნელია. Просто там еще этот, как его, ფინანსოვი ოპერაცია იაკაბი проводит. ხო, იგივე ის არის. აი მე მოდი რა, მოდი ახლა. Всё, დამთავრდა შენი დახმარება. და არ ვიცი ანუშკა, ვერ და მეც არ ვიცი, მაგრამ დამეხმარე. ბატონო. 328 Play tent, ვონ დომიკ. აი ახლა დომიკი გააკლიათ ეხლა ამას. სად დავდგათ ადგილი არა გვაქვს დაჟე. 28 13. ადგილიც კი არა გვაქვს სად დავდგათ. ესე იგი კოსტიუმჩიკები. აი აქ უკვე მთლად საბავშვოა. რასადრი? გამე. აა გამერს. გამე. ბარტ სიმპსონს. ბარტ. ბარტისა და აგერა ბარტი. აი ბარტს ჩამოვკიდებდი მანქანაში. მე ყველა მინდა. რა ღირს? ცოტა დიდია, ცოტა არ შეიძლება და. немножко большой для машины. Он миньона возьми себе. ამას შეხედე რა ტიპია. რა ტიპია შეხედე. რაღაცა გადავაქნე. Это кто такой? Это с какого-то мультика тоже. ეს უფრო ისა. ო, რაღაცა ისე я на чиле, на расслабоне. სუპერ მარიო ბროს. აუ არ ვიცი ანუშკა რა. კარგი რა. კარგი რა. აი ამ ასაკშიც აღარ არის უკვე რო ესეთი სილამაზე ჩააცვა და ირბინოს და იგრიალოს. გაიზარდა და რა ვქნათ ახლა? ხო და რა ქნა და. ბიჭიც არ არის რომ მანქანა დააჭირინო და ყველა ასაკში მოსწონს. არა, ისედაც უკვე ხო რა. თორე აი კალათას უყიდი. აი ითამაშებდა. მე გითხარი, ეგ უყიდე მიკროსკოპი. ირაკლი. მიაჩვიე. ეგ შენთვის უფრო იქნება ეგ საჩუქარი ვიდრე ბავშვისთვის. რატო რა ძალიან კარგად. აი იმიტომ რომ ნახავდი რატო. რატომაც არა. არ ვიცი ამას და მე ვერაფერს ვერ მაშავ, ვერ ვარჩევ რომ რაღაცა ვნახო ისეთი რაც მაგას. ისე გამოსაწერი გაგვიხდება უეჭველი. გამოწერას მერე ლოდინი უნდა. არა, ეს Facebook ჯგუფებიდან. არ მოესწრება. Facebook ჯგუფებიდან. აა, Facebook ჯგუფებიდან, ხო. თორე მაქედან მართლა ვერ მოვასწრებთ. აუ, აი ეს უნდა უყიდო. რა, აბა? აი, ვენდი ადრესიდან ვეში. პულტით არის თან, თავისით დადის. აუ, სვეჩი. კარგი რა. ხო, რა მოხდა რა? რა თუნდა მერე? აა. 30 ლარი ღირს. მაგას იხალისებს რა გინდა? ხო, რა მოხდა რიგ ვერ მოგვგობ. ეს ძალიან პატარა ბავშვებისთვის არის, ძალიან პატარა ბავშვებისთვის. ისევ ესეთი ხო არა ხო ვიცი რომ მოეწონება. რა? ეს უცნობი ბოქსი მოეწონება ძალიან, მაგრამ ნო. ეგ სიკვდილია, არ ვიცით არა? კი, ვიცი რომ ეგ არის, მაგრამ წინაზე დაბადების დღესაც ეგ ვაჩუქეთ და ეხლა. მერე ისეთ კაი რაღაცები ამოდის ამაში. აუ, რა გვეშვენება. ისევ დისნეის მონოპოლია. ანიმაციონი. ნუ და მონოპოლია, რა знаю, მნიშვნელობა აქვს ახლა. მენეჯერი გაქვს სახლში ხა მონოპოლია, იმას არ თამაშობს, ამას თამაშობს. რაც იმას არ ითამაშებს. აქ უკვე ძალიან პატარების გოგოების არის და თოჯინები და ეგეთ რაღაცეებია. მაგას აქედან ეს უკვე გამოსულია. ოიმე. ეს რა არის? აა, ესეც საკირავი მანქანა? არა, საკირავი მანქანა არ არის. რაღაცას აკეთებს, ბრასლეტებს თუ რაღაცებს. აი, ეგეთი რაღაცა შეიძლება სხვათა შორის კი. ხო, აი ნახე, ახვევს იმას რა. აა, ესე რუჩკა არის და იმით ახვა, ეგეთი რაღაცა შეიძლება მოეწონოს. კი. რა ვიცი, რა ვიცი. Тоже вот только вот эту вещь сделать и больше ничего. Она любит браслетики Ну всякие только на браслеты только делать и всё. Если бы тут еще колечки были какие-то стразики. აბა ეხლა პიცას არ გაგიცხადებს არა. ეხლა ეს რა. სტრაზიკები და რაღაცები რო ყოფილიყო კიდე. ეს რა არის? რაო? Chase Magic რაღაცები დევს იქ. შენ ჩაწერე ისე. всё, პირადობად ჩაწერე. მე ვიცი. А это типа тоже всякие эти. Ну, она, видишь, маленькая. Если бы она была чуть побольше, еще что-то бы в ней лежало дополнительно. ეს კი ძალიან პატარაა. ხო და ეს და ის მაშინ ორი ცალი უნდა უყიდო. დასახვევი და აი ეს ისე ვთქვა. და შეიძლება კომბინირებულად მერე ამისგან და იმისგან რაღაცა ისინი გააკეთოს. ამის რაღაცა ელემენტები იმ ძაფის ბრასლეტებს დაამატოს. და დაახლოებით თანაბარი საჩუქარი გამოვა, ვთქვათ, ის რასაც მილენას ჩუქნი და რასაც ამას. Давай, ესენი ხო ჯერ აქ იქნება, я подумаю эти дни, может потом приду. რა ვიცი, როგორც გინდა. იქნება Facebook-ზე კიდე უფრო რამე შემხვდეს. აი, ეგეთი რაღაცა თუ ვაჩუქე თუ არა, მეტი არაფერი არ ვიცი რა.. სილამაზის რაღაცეებიც უყვარს, მაგრამ ესენი ძალიან ძალიან საბავშვოა. დიდად არც მინდა ეს კოსმეტიკა მაინც. წაისვან ეს ისე ყველა სახეს. კი არ ვითომ საბავშვო მაგრამ. რა ლამაზი ნაძვის ხეები აქვთ. აი ესეც ხო ლამაზია, მაგრამ აი იქ უფრო ლამაზია. მე არ ვიტყოდი რომ მაინც ის უფრო ლამაზია. რა, ნაძვის ხე? ხო. ეს უფრო ლამაზია. არა, აი რაღაცნაირი ეს. არა, გაფორმებით თორე თეთრი მე პირადად არ მინდა. აი ეს თეთრი. აი აი ვაიკიკი. რა? ეს ვაიკიკი იმ დღეს რო ეძებდი, ვაიკიკი. მაგრამ აუტლეტიო და რამდენად არ ვიცი რა იყიდება აზრია რა. მაინც და მაინც ფასებში ვერ ვიტყოდი რომ რამე განსხვავებაა. ყველგან ეს ერთნაირი ნაძვის ხეები როგორ დადგეს რა. ერთნაირი ვითომ ნაძვის ხეები მარტო განათება რო არის. განათებისგან რო არის გაკეთებული ნაძვის ხე. მაგიტომაც არის ყველგან ერთნაირი რო ეგ აა. ხო, მაგრამ ხო შეიძლება ცოტა რავი რამე განსხვავებული. ერთი და იგივე ვარიანტია ყველგან. შენ სიტი მოლში ნეტა ნაძვის ხე დააყენე ეს იმ დღეს რო ვიყავით არ იყო ჯერ. ანათებს ლამაზად, მაგრამ რაღაცა აკლია მაინც, აი რაღაცა. რამე სათამაშოები მაინც გაეკეთებინათ, ნუ არ ვიცი. რაღაცა თითქოს ბოლომდე არ არის გაკეთებული, აი, ნუ თვალს რაღაცა აკლია. წითელი ბუშტები მაინც გაეფორმებინათ გვერდი გვერდ სადღაც. აქა-იქა. ერთი ასო არ ანათებს. ახლა გეკადრებათ? სითმოლი. მოკლედ ჭიტაში მოგვეწონა რაღაც ერთი ვარიანტი. მაგას ვფიქრობ ეხა. Facebook-ზე კიდე იქით-აქეთ ვნახავ და ვათვალიერებ რაღაცებს, ჯგუფებს, საჩუქრებს. მაგრამ ნუ მოკლედ არის ესეთი რაღაცა სატრიალებელი პატარა აპარატივით, რომელიც სამაჯურებს ქმნის, ასე ვთქვათ. ერთმანეთზე აბავს სხვადასხვა ფერის ძაფებს და სამაჯური კეთდება. და კიდე ერთი პატარა ნაბორი იყო ამ სამაჯურებისთვის სხვადასხვა შარმები. ჩამოსაკიდები, სხვადასხვა ვარიანტები იყო. მოკლედ ვნახოთ, ან ამ ორს ერთად ვაჩუქებ. აჩუქებ სანტა უფრო სწორედ. ან კიდევ რამეს ვნახავ Facebook-ზე, ნუ ჯერჯერობით აი ამ ვარიანტზე შევჯერდით. ვიყიდეთ. თივა, ესეთი დაპრესილი მთის ბალახიო აწერია. ვიყიდე ჩემთვის პუდრა და ირაკლიმ თავისთვის მაისურები იყიდა ორი ცალი. ეგ იყო და ეგ და საჩუქრები დავათვალიერეთ, მეტი პრინციპში არაფერი. ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენთან ერთად დარჩით დროებით.